ჩვენი შემდეგი რეპორტაჟი ქართული კინოს გამორჩეულ წარმომადგენელს ეძღვნება. ადამიანს, რომელმაც გასულ წლებში საკუთარი მოღვაწეობით წარუშლელი კვალი დატოვა. რეჟისორი, სცენარისტი და მსახიობი ნანა მჭედლიძე დღეს 90 წლის იუბილეს აღნიშნავს. იმერული ესკიზები, თვალის ჩაკვრა, იმაყურებლისთვის ვისაც სოფელი აქვს და ბავშვობა ბებიასთან გაუტარებია. ამ ფილმის რეჟისორისა და სცენარის ავტორის, ნანა მჭედლიძის ბიოგრაფიას თუ არ იცნობთ, მაგრამ ფილმი ნანახი გაქვთ. ისედაც მიხვდებოდით, რომ კინოში მომხდარი რეალური ამბები მჭედლიძემ საკუთარი ცხოვრებიდან გადმოიტანა. კინოს გადაღება ახლა რომ შეეძლოს, რეჟისორი, რომელიც 90 წლის ხდება, საკუთარი ცხოვრებიდან კიდევ უფრო მეტ ამბავს წაიღებდა. 80 კაბიკი და კიდო მანეთი. ის უნდა გამოჩეროს ისადაც სხვას სწავლობ და არა დაიბადა ზერბენს მოშორება არ ხოლმე. არა მარტო ის სამა სკოლა შემოქვეც ალბათ. 1979 წელს გადაღებულ ფილმში ხონი ეკრანზე პირველად მოხვდა. ისევე როგორც ნანა მჭედლიძე საკუთარი ფილმის მთავარ გმირად. ეს ფილმია, სადაც კი არ თამაშობენ, თითქოს ცხოვრობენ ისეთივე მანერებით ეკრანზე, როგორც ეკრანს მიღმა იმერეთში. კინომსახიობთა სკოლაში და უნივერსიტეტში ისე ჩააბარა ოჯახში არ უთქვამს. ქალისთვის უჩვეულო პროფესია აირჩია, რასაც იმ დროისთვის ჩვეული რეაქცია მოყვა. უფრო ზუსტად კი ირონია ხალხისგან, რომელიც ქალი რეჟისორისგან ყველაფერს მოელოდა გარდა ფილმს ფეხბურთზე. რომ მოვდივნი ქუჩაში, ნაცნობები და მეგობრები, ნანა შორი და მეუბნებოდა, შენ ამბობენ ფეხბურთზე იღებს. პირველ მერცხალს, ანუ ფეხბურთის ენთუზიასტებზე გადაღებულ სურათს პირველი არხის არქივში რეზო ჩხეიძეც იხსენებს. ეწერა ასე დოკუმენტური კადრები, ნუ მაგალითად პაიჭაძეს გააქვს ბურთი, მიშა მესხი მოატყუა ფეხბურთეს და გაიჭრა კარებისკენ, ამან ბურთი გადაარჩინა და გვარებია პირდაპირ დასახლდა. ქრონიკალური კადრები. სიგამდვილეში, როდესაც იქ დგანან ეს ბიჭები, განსაკუთრებით დოდოაბაში დედა, უყურებენ მიმავალ გემს და თვალებიდან ცრამლები მოდის, შეგიჯერა, რომ ისინი აწი აღარ წააგენ. ქართული ფილმის მაშინდელი დირექტორის ფრაზას, რომ ფილმი მჭედლიძის მოტანილი ტელეფონის წიგნაკიდანაც გამოვა, მაშინ ხშირად იმეორებდნენ. ასე შეიქმნა ფილმები „უკვდავების თეთრი ვარდი“, „ჩქარი მატარებელი“, „გასეირნება თბილისში“, „ღიმილის დაბრუნება“ და ყველაზე იმერული ფილმი, რომლის უეჭველ წარმატებაზე თავმდაბალი რეჟისორი, როგორც ამბობენ, დღემდე აწურვით საუბრობს. მე ვიავარ საკავა კესურა ჩემზე რაცა მიუხერხულება, მაგრამ ამას რაცა მივახცემგულია რაცა მიცი. იმერული ესკიზების გადაღებიდან 37 წელი გავიდა. თავად რეჟისორი კი 90 წლის იუბილეს ხვდება. დიდ ციფრებამდე ბევრი ფილმი იყო, სცენარი და როლი, თუმცა იმერულ ესკიზებს მჭედლიძე ვერასდროს გაექცევა და ვერც ამ რეპორტაჟში გაექცა.